შემოგვერთდა ფილოლოგიის დოქტორი ნათია ფუტკარაძე და სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ქართული ენის შემსწავლელი კურსების ემიგრანტებისთვის აი ამ თემის შესახებ სწორედ. დილამშვიდობის ნათია, მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ ეთერში ქართული ენის მნიშვნელობის შესახებ, თუ რამდენად აუცილებელი არის, რომ დავიცვათ მისი სიწმინდე, რამდენად აუცილებელია, რომ სხვადასხვა პროექტებში ჩაერთვნენ უფრო აქტიურად, შეისწავლონ ჩვენი ენა უფრო სიღრმისეულად. ამ შემთხვევაში ვეხებით ემიგრანტებს, იმიტომ რომ მათთვის პირველ რიგში არის აუცილებელი, რომ უფრო მეტად დავახლოთ, უფრო მეტად შევაყაროთ და უფრო მეტი ცოდნა შეიძინონ იმ საგანძურის შესახებ, რომელსაც ქვია ქართული ენა და ამ სიმდიდრის შესახებ. რა მდგომარეობაა ზოგადად ამ კუთხით ემიგრანტებში, განსაკუთრებით ბავშვებში, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება პატარაობიდან. სიყვარულიც, დამოკიდებულებაც სწორი და შესაბამისად ამ საფუძველს უყრით თქვენ. კონკრეტულად ამ შემთხვევაში საფრანგეთზე გვაქვს ჯერი შეჩერებული, ასე ვთქვათ, ხო, რა მდგომარეობა ამ მხრივ გითხარით და რამდენად არიან დაინტერესებულები თავად რომ შეისწავლონ ქართული სრულყოფილად? თქვენი დახმარებით. მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის, მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა და მივესალმები საპატრიარქოს ტელევიზიის ერთსულოვნების მაყურებელს. ნამდვილად ეს არის ერთადერთი ტელევიზია, რომელსაც მე პირადად ვუყურებ. ფაქტობრივად სხვა არხებს თითქმის არ წვრთავ ხოლმე და ვურჩევ ყველას, ბავშვებს განსაკუთრებით, მოასმენინონ ეს თქვენი გადაცემები. რაც შეეხება ჩვენს ბავშვებს საფრანგეთში, ეს იდეა, მე დღეს წარმოვადგენ საზოგადოებას ქართველების საფრანგეთში. ვარ მათი ერთ-ერთი წევრი მათი გუნდისა. საზოგადოების დაარსების იდეა ეკუთვნით ზაზა ფუტკარაძესა და სალომე საძაგლიშვილს. არც ერთი არ გახლავთ ფილოლოგი, ერთი ექიმია, მეორე იურისტი, თუმცა მას შემდეგ, რაც იქ ჩააბარეს, სწავლობდნენ და გაიცნეს ადგილობრივი ქართველები, დაინახეს საჭიროება იმისა, რომ მოეძებნათ გარკვეული საშუალება ყოველ კვირას, ან კვირაში ერთხელ მაინც, რომ შეეკრიბათ მეგობრების შვილები და ერთად წაეკითხათ ქართული წიგნები. ძალიან დიდი მოწონება ხვდა მათ ამ ინიციატივას. შემდეგ მათ სამ ნაბიჯს მოყვა ის, რომ საფრანგეთში, კერძოდ ქალაქ გრენობლში, მერიამ გამოყო ერთი ოთახი, სადაც ხვდებოდნენ ხოლმე ეს ბავშვები და არაპროფესიონალი მასწავლებლები, მაგრამ მთელი გულითა და სულით, ანუ გულისხმობ, ქართული ენის მასწავლებლები არ იყვნენ, თუმცა მათ მიერ გადადგმული ეს ნაბიჯი ძალიან დიდი ნაბიჯი გახლდათ, იმიტომ რომ ემატებოდათ ბავშვები და გარდა ქართული ენის სწავლისა იქ, ვთქვათ, აკეთებდნენ ქართულ კერძებს, რაღაც ესეთი კულტურული აქტივობებიც ჰქონდათ, როგორიც არის ექსკურსი, გასვლითი გაკვეთილები სხვადასხვა ქალაქში, მუზეუმში და ასე შემდეგ. ბუნებრივი ესეც ახლოს ხო ქართულ ტრადიციებთან? დიახ, იქაურ სათვისტომოს ასე უფრო კრაოს და მათთვის ძალიან სასიამოვნო იყო ამ ყველაფრის კეთება. მოგვიანებით დაინახეს საჭიროება, რომ საჭირო იქნებოდა ქართული ენის სპეციალისტების ჩართვაც და დაგვიძახეს ჩვენ მოვეხმარეთ პროგრამის შედგენაში თუ გადაკეთებაში და უნდა აღინიშნოს, რომ პირველი და მეორე წელი განათლების სამინისტროსა და საგარეო საქმეთა სამინისტროს ხელშეწყობით ჩვენ ეს სკოლის, ასე ვთქვათ, ფინანსური მხარე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, მასწავლებლები ცხადია, არც ერთ თეთრს არ იღებდნენ, ეს იყო მთლიანად საზოგადოებრივ საწყისებზე და მერიის და შემდეგ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს და ფინანსებით ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, უფრო ესეთ აკადემიურ კალაპოტში მოექცა, შევძელით 4 პედაგოგის დაქირავება და ძალიან საინტერესოდ გადავედით, ასე ვთქვათ, სასწავლო უკვე სერიოზულ პროცესებსა და მივიღეთ შესაბამისი შედეგებიც. თუმცა გრენობლი არ აღმოჩნდა საკმარისი. ასე ჩვენი, ასე ვთქვათ, სამუშაო ველი უფრო გაიზარდა მას შემდეგ, რაც აი სამწუხარო, ყველასათვის სამწუხარო კოვიდის პერიოდი დაიწყო და ბავშვები ჩაიკეტნენ სახლებში და ჩვენმა სკოლამ არა მხოლოდ უკვე სასწავლო, არამედ გარკვეულწილად ფსიქოლოგიური მნიშვნელობაც შეიძინა ამ ბავშვებისთვის. დიახ, ონლაინ სწავლება, რადგან ახსენეთ, უნდა გითხოთ იმ პერიოდზე და დღესაც ალბათ მიმდინარეობს, ხო, ონლაინ შეხვედრები ბავშვებთან და ამის მეშვეობით სწავლება.
როგორი პროცესია უშუალოდ ონლაინ სწავლების პროცესი? რამდენად რთულია და ადვილად აღკმადია თუ არა ის ყველაფერი, რასაც ბავშვებს ასწავლით? Ნამდვილად ესეთი საჭირბო როტო შეკითხვა გახლავთ. Ძალიან უჭირს ბევრს. ბევრი სტუდენტი დაგომშვიდობა კიდეც იმის გამო, რომ უჭირს ონლაინ ჩართულობა. Და ცხადია იქ, ოდესაც ბავშვებს საუბრებით, აიბა წაიკითხია, რა თქონდა ჩვენ ვათამაშებთ მათ, ეს არ არის მხოლოდ პროგრამა, რომელიც უნდა წაიკითხოს და ყველა კომპონენტი, ყველა აქტივობა, რაც შეიძლება ონლაინ გაკეთდეს, იქნება ეს გაფერადება, ან მაგალითად აი წასოზე დაწყებული რაიმე ნივთის მოძებნა სახში და ვთქვათ ერთ წუთში კომპიუტერთან მოტანა. ვარბენინებთ კიდეც და ვცდილობთ, რომ არ მოიწყინონ, რადგან ბავშვები არიან და დავრწმუნდი კიდევ ერთხელ სწავლების პროცესში იმაში, რომ არა მხოლოდ ბავშვებს, დიდებსაც არანაკლებ უყვართ თამაშით სწავლა. ნათია, ერთია, რომ მშობლები ძალიან დაინტერესებულები არიან, რომ შვილებმა შეისწავლონ ქართული ენა და არ დაკარგონ თავისი მშობლიური ენა, ხომ? და მეორე არის, თქვათ, ბავშვების ინტერესი. რამდენად არიან თავ დაინტერესებულები, რომ უფრო სიღრმისეულად გაეცნონ ჩვენს ქართულ ენას და უფრო მეტი შეიძინონ, იკითხონ და ასე შემდეგ, გაიღრმავონ ცოდნა? მართალია, მშობლების ინტერესი უფრო დიდია. მათივე ინიციატივა, რომ აი ჩემი შვილი არ მინდა მოწყდეს ქართულ ფესვებს და იქნებო ჩარიცხო, თავიდან ყოველთვის მშობელი დგამს ამ ნაბიჯს. მოგვიანებით ხედავთ, რომ ბევრი ბავშვი აყვება ამ საერთო ემოციას, ცდილობენ, რომ ჩართულები იყონ მაქსიმალურად, მაგრამ გყავს და გყოლია სამწუხაროდ მათ დატოვეს ონლაინ სკოლა ისეთი ბავშვებიც, რომლებსაც ჰქონიათ ასეთი შეკითხვები, მაგალითად, რატომ უნდა ვისწავლო ქართული, მე ხომ ეს არასოდეს არ გამომადგება, არ ვაპირებს სამშობლოში დაბრუნებას. ასეთი ფაქტებიც არის ხომ სამწუხაროდ? სამწუხაროდ, დიახ, რამდენიმე შემთხვევა ჰქონდა ასეთი და მე ამ ბავშვთან უკვე ინდივიდუალურ გაკვეთილებზე გადავედით. რამდენიმე მოიბრუნა გული ჩვენკენ, მაგრამ იყო საპირისპირო შემთხვევებიც. არ არის მარტივი ბავშვისთვის იმ გარემოში, იმ კონკურენტუნარიან გარემოში, რომელშიც მას უწევს თუნდაც საფრანგეთის სხვადასხვა ქალაქში ცხოვრება, რომელსაც შეიძლება პასუხის გაცემა დასჭირდეს და გაუჭირდეს იმ კითხვაზე, სად არის შენი ქვეყანა, აბა საქართველო რუკაზე რომელ რეგიონშია, კლასელების მხრიდან შეკითხვებს გულისხმობ. აი ამ გარემოში თუ ეს არ გაუღვივე, რომ შენი ფესვებია, რომ ეს მხოლოდ ენა არ არის, ეს მხოლოდ ლაპარაკის საშუალება არ გახლავთ, მას მართლა სჭირდება იმის ახსნა და ამ თაობას კიდევ განსაკუთრებით მეტი არგუმენტი იმისთვის, თუ რატომ უნდა შეისწავლოს შობლიური ენა. ხო, არა მხოლოდ გრამატიკულად ასწავლით ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, არამედ აი ამ ყველაფერს შეასწავლით, შეაგრძნობინებთ და ქართულ ფესვებს უბრუნებთ, ასე ვთქვათ, ხო? ანუ სწორლიან დაგებზე აყენებთ შესაბამისად, რომ მერე უკვე ამ მატარებელმა გამოიქროლოს და ამ ფესვებს დაუბრუნდეს, ასე ვთქვათ. იქნებ. ეს არის ჩვენი ძირითადი მიზანი და მართალს ბრძანებთ. გრამატიკა ფაქტობრივად ეს ცალკე აღებული გრამატიკა არც ისწავლება. გრამატიკას ვაპარებთ ხოლმე, რომ შეუძლებელია გამართული მეტყველება აკადემიური ქართული, ასე ვთქვათ, აკადემიური ქართული ენის შეძლოს ადამიანმა რაღაცის განხილვა ან რაიმე თემაზე საუბარი, თუ მას გრამატიკული ცოდნა არ ექნება. მაგრამ აქცენტი მაინც გვაქვს ძირითადად მეტყველებაზე, წერასა და კითხვაზე. ანბანის ცოდნათან ამ ანბანსაც ვახატინებთ ხოლმე, რომ შეუყვარდეთ. ჩვენი ანბანი ძალიან ლამაზია და ჰქონდა შემთხვევები, რომ რაღაცა ამ ანბანის კომბინაციით ნახატებიც კი შექმნეს ბავშვებმა. ჩვენი მასწავლებლები თავს არ ზოგავენ, ცხადია, ცდილობენ, რომ ისტორიას, კულტურასაც აზიარონ ბავშვები და ქართველი მეფეების, ჩვენი საფიცარი მეფეები გაგონილი მაინც ჰქონდეთ და იცოდნენ, ვინ რომელ ეპოქაში მოღვაწეობდა. ზოგადად წარმოდგენა რო ჰქონდეთ თავიანთ ისტორიაზე. რა თქმა უნდა, ლიტერატურულ მხატვრულ ნაწარმოებებს ეცნობიან ხომ ქართულში? ეცნობით, მაგრამ ადაპტირებულ ვერსიებს მაქსიმალურად, რაც შეგვიძლია. და კარგი სკოლა არის ასეთი ძალიან კარგი ვებგვერდი, USAID-ის პროექტით შეიქმნა, მათ აქვთ ეს კარგი ადაპტირებული ვარიანტები, რომლებიც ამ
მცირეწლოვან ბავშვებთან შეიძლება გამოდგეს. აუდიო ვერსიებიც მოყვება და დღევანდელ ბავშვს, რა თქმა უნდა, მხოლოდ წაკითხვა არ აკმაყოფილებს, მაქსიმალურად ვიზუალური ეფექტებით უნდა იყოს დატვირთული, გაკვეთილი. თავდაპირველი თუ არიან ჩართულები ამ ყველაფერში, ვთქვათ, იმიტომ რომ ბევრია, ვინც სამწუხაროდ ემიგრაციაში არის დაბადებული და უკვე, ვთქვათ, ახლა დაიწყო ეს პროექტი და მათ არ ქონდათ საშუალება, რომ ჩართულიყვნენ თავის დროზე პატარა ასაკში. Კი, ყავს დიდებიც, მაგრამ რამდენიმე 16 წლის ყავს ერთი სტუდენტი, 13, 14, 15 წლის ბავშვები ყავს და ძირითადად მაინც 10 წლამდე ემიგრაციაში დაბადებული ბავშვები. რამდენიმე არის აქედან წასული, აქ რო რამდენიმე წელი აქვს გავლილი და სამწუხაროდ დავიწყებული აქვს ქართული, კითხვაც უჭირს და ჩვენ ვცდილობთ რომ გავახსენოთ, ასე ვთქვათ, იავნანამ რა ხნა, თემა კვლავ აქტუალურია. ბატონო ნათია, ერთ-ერთი სწავლის პროცესში ერთ-ერთი ყველაზე მთავარი დადებითი შედეგი არის ალბათ ამ პროექტის ის, რომ ბავშვებმა ერთმანეთთან ისაუბრონ ქართულად. აი ეს რამდენად არის ხშირი შემთხვევა, როდესაც ბავშვები მოდიან გაკვეთილზე ერთმანეთთან რამდენად ურთიერთობენ ქართული ენით. დიახ, ეს ერთ-ერთი მეთოდიც გახლავთ ჩვენი, დაიწყონ გაკვეთილი შეკითხვით, ან ჩვენ დაგვისვან პედაგოგებს, ან თავად ერთმანეთს და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ისინი ვალაპარაკოთ. მაქსიმალურად უკან არის დაწეული პედაგოგის როლი, როგორც დომინანტი ფიგურისა. უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გაკვეთილის გამწყოლი მხოლოდ და ძირითადად ბავშვები უნდა ახერხებნენ წერასაც, კითხვასაც, ერთმანეთთან ურთიერთობასაც, გვუსვამთ შეკითხვებს, ან რაღაც რომელიღაცა ორ ბავშვს ერთი პროექტი აქვს გასაკეთებელი და შემდეგ უკვე, როდესაც პედაგოგი შეამჩნევს რაიმე წინსვლას, ან უკუსვლას, ან პროგრესია არ ჩანს, ჩვენ პედაგოგები ხვდებით ერთმანეთს, განვიხილავთ, ონლაინ სხდომებს ვაწყობთ და ვცდილობთ ხოლმე რომ დავხვეწოთ ჩვენი მიდგომები. ჩვენთვისაც არ არის მარტივი ონლაინ სწავლება, მაგრამ ხედავთ წინსვლას და იმ მიდგომებში, რომელსაც ყოველდღიურად ვხვეწთ, გვეხმარება ჩვენი სახელმძღვანელოების თაობაზეც მინდოდა მეთქვა. არ არის ბევრი, არ ვართ განებივრებული. გვაქვს ძალიან ბევრი და კარგი სახელმძღვანელო ქართულის, როგორც უცხო ენისთვის, მაგრამ ჩვენი ძირითადი პედაგოგების პრობლემა გახლავთ ის, რომ ქართული, როგორც მშობლიური ენა, მაინც არ არის, ასე ვთქვათ, კარგად შედგენილი პროგრამით არ გამოირჩევა. თუნდაც დონის განსაზღვრა. მიუხედავად იმისა, რომ არსებობს დონეების განსაზღვრული ტესტი ქართულად, არ არის ზუსტად რაოდენობა სიტყვებისა დადგენილი და ზმნებისა და ენობრივი, ვთქვათ, ლექსიკური ერთეულების ის რაოდენობა და ის მნიშვნელობები, რომელიც აი ამ დონეზე ბავშვმა უნდა იცოდეს და ფაქტობრივად ყველანი ერთად და საწყის ეტაპზე ვართ. მაგალითად, ჰქონდა არაჩვეულებრივი წიგნები, რომელმაც კარგად იმუშავა აი საქართველოდან ჩასულ ბავშვებთან, მაგრამ იქ დაბადებულებს, რომელსაც ანული დონე აქვთ, ეს წიგნები მეტად ერთულად. ამიტომ ამ პრობლემას ალბათ ამჩნევს განათლების სამინისტროც და ახლა მიმდინარეობს სწორედ მუშაობა ანული დონის სახელმძღვანელოს შექმნაზე. საპილოტო ვერსია ჩვენ გაგვაცნო საფრანგეთში, მე იქ არ ვესწრებოდი ამ შეხვედრას, იმიტომ რომ თბილისში ვარ, ონლაინ ვარ ჩართული, მაგრამ ჩვენი ყველა პედაგოგი იქ ცხოვრობს და პარიზში სამინისტროს წარმომადგენელი ჩავიდა და საპილოტო ვერსია, ასე ვთქვათ, გვაჩვენა. რა შეიძლება გამოვიყენოთ, როგორ შეიძლება შევცვალოთ ეს სახელმძღვანელო და უკეთესი ნამდვილად არის. ემიგრანტი პედაგოგებისთვისაც კარგი გამოცდილებაა, ხო, ეს ალბათ, რომ ქართულ ენასთან, მშობლიურთან აქვთ უშუალო კონტაქტი ყოველდღიური. კი, ნამდვილად. თავიდან, როდესაც ვარჩევდით პედაგოგებს, ჩვენ არ ვფიქრობდით, რომ არ აქვს მნიშვნელობა ფილოლოგი იქნება თუ არა, მთავარია იქ ცხოვრობდეს და ქართულად გამართულად საუბრობდეს და მქონდეს мотиваცია ამ ბავშვებთან მუშაობისა და ახალი პროფესიის შეძენის. ამაზეც კი თანახმანი ვიყავით, იმიტომ რომ გადაამზადებ ადამიანს, ვთქვათ, ერთწლიანი, ორწლიანი მოუზადების შემდეგ მას შეუძლია, ხო, იყოს ნებისმიერი საგნის პედაგოგი თუ აქვს ამისი მონდომება, სურვილი და ასე ვთქვათ, შესაძლებელი ლობები. და როდესაც გამოვაცხადეთ ეს კონკურსი, 4 პედაგოგის ვაკანტური ადგილი გვქონდა გამოცხადებული და 20 განაცხადე მივიღეთ 20-ვე ფილოლოგის. ანუ აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ქართული ენის მასწავლებელი ცხოვრობდა პარიზში უმუშევრად.
ან სხვა პროფესიით დასაქმებული და ჩვენ რა თქმა უნდა ყველა ძალიან მოგვეწონა, შევარჩიეთ მათ შორის საუკეთესოები და დღემდე ერთად მოვდივართ აქ ერთ-ერთ ფოტოზე ჩანდაკიდეთ ჩვენი ონლაინ სხდომის აღმსახველი ფოტო. ფილოლოგის გარდა მასწავლებელი უნდა იყოს რაღაც შინაგანი ცეცხლით ანთებული, უნდა იყოს მზად, რომ თქვა ხინკალი გააკეთებინოს ბავშვთა. ხინკალი ასე თქვა ცოტა ისეთი სიმბოლური გახდა და ჩვენ ვიწყებთ ხოლმე, რომ ქართული კულტურა სამზარეულოდან არ იწყება და მხოლოდ სამზარეულო არ არის და ბაზიარებთ ხოლმე სხვადასხვა ისტორიულ პიროვნებათა ბიოგრაფიებს, სხვადასხვა ლიტერატურულ ნაწარმოებებს, იმდენად, რამდენადაც მათ ამის აღქმა და გაგება შეუძლიათ. ნათია, თქვენ ისევ ხართ არაერთ პროექტში ჩართული და ამ პროექტების შესახებაც რომ ვისაუბროთ, რომელიც ეხება, რა თქმა უნდა, ქართული ენის შესწავლას და მის გაცნობას და შეყვარებას უცხო ქვეყნის მოქალაქეებისათვის. მქონდა ჩვენ ადრე საუბარი კონკრეტულად უკრაინელებისთვის, რომლებსაც მოუწიათ ამ მძიმე ვითარებიდან გამომდინარე ჩვენთან დაბინავება და დასადგურება და შესაბამისად მათთვის გამარტივებული მეთოდით ქართული ენის შესწავლა და ამის გარდა კიდევ არაერთი პროექტი. საომალო გეგმების შესახებაც გვითხარით და ამ განხორციელებული პროექტების შესახებ, რომლებმაც დარწმუნებული ვარ წარმატებას მიაღწია. გმადლობთ ამ შეკითხვისთვისაც. ჩვენთვის, ალბათ თითოეული ქართველისთვის, ეროვნულთან, ეროვნულ ძალასთან და ძლიერებასთან ასოცირდება უკრაინელი ხალხის სახელი, რომლებიც მიუხედავად ამ ძალიან დიდი პრობლემისა ჩვენთან ცხოვრობენ და მაინც მზად არიან. ყოველ ქალებსა და ბავშვებზე მაქვს საუბარი, რომლებიც ჩვენი მოსწავლეების ძირითად კონტინგენტს შეადგენენ. გვაქვს კურსები ქართულის როგორც უცხო ენის უკრაინელთათვის და ეს კურსები აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ მიმდინარეობს უფასოდ ტარიელ ფუტკარაძის ქართველოლოგიის საერთაშორისო საზოგადოების ბაზაზე. ეს საზოგადოება დაარსეს მისმა მოსწავლეებმა, სტუდენტებმა და მეც როგორც ქართული ენის სპეციალისტი და მისი შვილი ჩართული ვარ ამ საზოგადოების საქმიანობაში. ჩვენ ძალიან გვეამაყება, რომ შეგვიძლია და სრულიად უანგაროდ ვასწავლით მათ ქართულს, უკრაინელებს, რომელთაც აქვთ ენის ბარიერის პრობლემა. ძალიან ბევრი აღნიშნავდა, რომ სამსახურის დაწყება სურს და ვერ ახერხებს ენის ბარიერის გამო. ამიტომ გარდა ასე ვთქვათ ნაცნობი უკრაინელთა მეგობრებისა და მეგობრების მეგობრებისა, ჩვენ ვიფიქრეთ, რომ სხვებიც შეიძლება და ჩაგვერთო, გამოვაცხადეთ რეგისტრაცია და 200-მდე ადამიანმა გაიარა რეგისტრაცია ჩვენს მითითებულ მოლზე. ზოგი სამსახურისთვის, ზოგი სკოლისთვის, იმიტომ რომ პატარა ბავშვებისთვისაც მნიშვნელოვანი იყო თავისთავად სკოლის პროცესში. ბავშვები გაგვიჭირდებოდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ კვლავ ონლაინ კურსებზე გვაქვს სწორება. თუმცა ძალიან ბევრი მათგანი ცხოვრობს თბილისში და მადლობა მინდა გადავხადო კონკრეტულად გიორგი კეკელიძეს, იმიტომ რომ მან დაგვითმო საჯარო ბიბლიოთეკის ოთახი ყოველ კვირეულად ჩვენ იქ მივდივართ. სოფიო კეკუა, ჩვენი კოლეგა, ლექტორი საპატრიარქოს ანდრია პირველწოდებულის უნივერსიტეტში, ასწავლის მათ ქართულს და ეს სივრცე, ეს გარემო მარტო შეუძლებელია რაიმე სკეცება, თუ ძალიან ბევრი ადამიანი არ დაგიდგა გვერდით. ასე რომ ქართველი ხალხის ერთობლივი სურვილია და არა მხოლოდ ჩემი, მე უბრალოდ ერთი ნაწილი ვარ ამ პროექტისა და ჩემი მიხარია, რომ ჩემი პროფესია ამ შემთხვევაში მადგება ამ საქმეში. წარმატებებს გისურვებთ, ნათია, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ხანკი შეგახსენებთ, სტუმარი გახლავთ ფილოლოგიის დოქტორი ნათია ფუტკარაძე. ლადო თევდორაძის სამყარო კობა ჭუმბურიძისგან ლექსად ნათარგმანები. ასე ჰქვია კრებულს, რომლის წარდგინებაც მწერალთა სახლში გაიმართა. გამოცემა მხატვრობისა და პოეზიის ერთგვარ სინთეზს წარმოადგენს. წიგნზე უფრო ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან გიამბობთ. ნახოთ სიუჟეტი.